მოგესალმე ძვირფასეულ სტუმრებო ჩვენი სოფელ ხაბერდაშვილების ეთნოგრაფიული მუზეუმის გარკვეული ჩვენი სიდიადე, რომელიც დღესდღეობით სახეზე გაგვაჩინა ყველა არსებული ძველი საისტორიულო რიტუალებისა და სხვადასხვა ესპონენტების თვალსაჩინოება. დიდი ხანი არაა გავსული, რაც სოფელ ხაბერდაშვილში გაიხსნა ეთნოგრაფიული მუზეუმი. ამან გარკვეული დიდი პოპულარობა ჰპოვა ჩვენ ხეობას. დღესდღეობით სოფელ ხაბერდაშვილში საჯარო სკოლა ბევრჯერ შემოფიმობდანებულა თავისი მოსწავლე ახალგაზრდობით და ჩაუტარებით გაკვეთილი. ესეც რაღაცას ნიშნავს, ძალიან დიდი მნიშვნელობისაა ჩვენ მომავალი ხოლმე დღის ნათებისათვის. ჩვენი ახალგაზრდობა როდესაც იბადებოდა, ამ პატარა აკვანში იზრდებოდა ჩვენი ძველი ხალხი. ამით ამ აკვანში ჩაატენ და გაიზრდებოდნენ. შემდეგ მას გვერდზე დედა მივიდებოდა და აი ის ნანა დაუმღერებდა. ეს არის სკივრი, რომელშიც ჩვენი ბებიაები, ჩვენი ბაბუები შენს რომ არ დაშიჩულიყო, არ გაფუჭებულიყო რამე 100%-დან ნივთი ამ სკივში ინახავდნენ. აქ არის ჩვენთან მეკიდე მოცემული ვარია, მაწრის ვარია. აი მაწრის ვარიაში ჩაასხამდნენ მაწონს, აი ხელის დაბომნების შედეგად ეს თვითონ გადამეტებული სიჩქარით გამოყოფდა კარაქს. აქ ჩვენ კიდე გვაქვს ხელგარჯილობის ნაქარგები, წინდები, რომელიც არის ესეთი საუკუნის დროინდელი მონაპოვარი. აქ კიდევ გვაქვს ისე სხვადასხვა ნაქარგულები. ჩვენ გვაქვს გადავალთ კიდევ სხვა ოთახში. მომდანდეთ ბიობო. აქ არის სოფლის მეურნეობის ის ინსტრუმენტები, რომელიც საყოფაცხოვრებო ცხოვრებაში გამოიყენებოდა. ჰავანი ქვია მას, აი თამბაქოს ოჭიდან ჰავანი, აი თურქების დასამუშავებელი ძარა. აქ არის საქსოვი დაზგა, რომელიც მაშინ ნაკლები იყო სასაცმელი ამაზე მატერიით, ისე იგი იქსოვდებოდა დაფირდით. შემდეგ აი ჯილღაუღელი, ჩვენი ტრადიციული ხარების შევაბებით და ასე ხნავდით. აქ გვაქვს ჩვენ კიდევ სხვადასხვა ინსტრუმენტები, სამუშაო იარაღები. აქაც კიდევ გამოინახება სხვა ინვენტარი, რომელიც ჩვენს ყოფაცხოვრებას ჭირდებოდა. აი ამას ქვია გვარდაბი, გვარდა. კარაქსი ნახავდნენ ყველს. აი ესაა დაზგა მისი, რომელიც ამას დაახვევდა ყავას ოსტატი და გამოიყვანებდნენ ასეთაე. და დანარჩენი აქ კიდევ ძველი ინსტრუმენტები აქა ჩამოყოლებული, ქამფურ ამას ვეძახი ჩვენ ქამფურებს. არ იყო მაშინ სინათლე, არ იყო მაშინ მასალი სახელი აეშენელი კაც და ამისთან ინსტრუმენტებით წმინდამდე ფიცრებს. ტვანის ხეობის ეთნოგრაფია ძალიან მდიდარი იყო თავისი ეთნოგრაფიული მონაცემებით. კერძოდ აქ ჩვენ სახეზე გვაქვს განსაკუთრებული აი ძველი მომღერლები. ფოტო სურათებზე ავიყვანეთ და არცეთ დანაკარგი ჩვენ არ მივეცით ამ სტილს. აქ ჩვენ გვყავს ბერიზე ვანო სოფელი ჭალა, რომელიც სამ სართულიან ჩონგულს და ფანდულს აკეთებს ერთად. ასევე ძველი ეს არცეთი დღესდღეობით ცოცხალი აღარ ვყავს ადგილზე, მაგრამ ჩვენ არ ვკარგავთ ძვირფასებო მეგობრებმა, რომ მათი ნანეგვარი, მათი ისტორია, მათი ჩანაწერები ჩვენ სოფელ ხაბერდაშვილში მუზეუმში არ ვიქონიოთ. აქ ჩვენ ვაქვს სხვადასხვა სახეობის ძალიან უხუცეს და ვოკალური ჯგუფი ხაბერდაშვილების ათვარდებული. აი მუხამად ასმენაძე თუ გაგიგონიათ, ძველი მომცეკვავე იყო ესა ძალიან ძლიერი. ამისთანა კიდევ აქეთ არის კიდევ სხვა სოფლების ჯგუფები. ასე დამგვარად იარეთ მუზეუმში, ჩვენს სოფელში, სოფელი ეთნოგრაფიულ სოფელში და ორთვის ვიქნებით უფრო დაახლოებული და შინაური განწყობით და გემრიელებით.